Աշխատուց ვაგრძელებთ აქტუალური თემი რომ თემით რომელიც ეხება მეხსიერების თავისებურებებს ჩემს ირგვლივ სულ უფრო და უფრო ხშირად მესმის ვერაფერს ვეღარ მიმახსოვრებ ყველაფერი მავიწყდება თუ თქვენ გგონიათ რომ ცუდი მეხსიერება გაქვთ გიჭირთ ტელეფონის ნომრების კოდების თარიღების და სხვა ტიპის რიცხვების დამახსოვრება დაკითხული წიგნის სტატიის თუ ნაშრომის 80% მალევე გავიწყდებათ ადამიანების სახელებს და მათ სახეებსაც ვეღარ იმახსოვრებთ უცხო ენის შესწავლა მეხსიერების გამო წარმოუდგენლად მიგაჩნიათ, მაშინ სასწრაფოდ უნდა მოძებნოთ მეხსიერების აკადემიის დამფუძნებელი ბატონი გიორგი ცინარიძე და ქალბატონი თამარ დემეტრაშვილი მეხსიერების ტრენერი. ჩვენ ზუსტად ასე მოვიქეცით, ვიპოვეთ ბატონი გიორგი და ქალბატონი თამარი და ყველასათვის, ვინც მეხსიერების პრობლემებს ვუჩივით, მოვიწვიეთ ჩვენთან სტუდიაში. ნატილობრივ ჩვენს გვეძღვნება ეს თემა, იმიტომ რომ მე და თინა საკმაოდ გვიჭირს რა დამახსოვრება გარკვეული ტექსტების. ძალიან დიდი მადლობა, ანუ შემიძლია დაგამშვიდოთ. უკვე დიდი იმედები პირველ რიგში რატომ და როგორ გაჩნდა მეხსიერების აკადემიის შექმნის იდეა? ეს რაღაც პირადი გამოცდილებიდან იყო ამის აუცილებლობა თუ უბრალოდ საზოგადოებაში დადგა ამის აი ესეთი საჭიროება? კი, ნუ პირველ რიგში რა თქმა უნდა პირადი გამოცდილებიდან, იმიტომ რომ მთელი ბავშვობა და სკოლის პერიოდი ისე გავატარე, რომ თავი მეგონა ყველაზე უნიჭო და ცუდი მეხსიერების მქონე ადამიანი, იმიტომ რომ მიჭირდა რაღაცების სწავლა, არა იმიტომ რომ ცუდი მეხსიერება მქონდა რეალურად, იმიტომ რომ უბრალოდ არავინ მასწავლიდა, როგორ უნდა მესწავლა და დამემახსოვრებინა რაღაცეები, ხო? ანუ სკოლაში ყველა გვეუბნება რა უნდა ვისწავლოთ, ანუ მოსწავლეები სახლში რომ მიდიან იციან რომ სამი საათი ვართ და რაღაცა უნდა ისწავლონ და იმახსოვრონ, მაგრამ არავინ გვეუბნება როგორ უნდა ვისწავლოთ ეს ყველაფერი, ხო? ან სულ შემთხვევაში გვეუბნებიან რომ საუკეთესო გზა სწავლისა და იმახსოვრების არის დაზეპირება, რაც რადიკალურად ეწინააღმდეგება იმას თუ როგორ მუშაობს ჩვენი ტვინი და მეხსიერება, ანუ ადამიანის ტვინი არ იმახსოვრებს ეფექტურად იმას, რასაც იზეპირებს, ხო? თუმცა გიორგი, მონდომებაზეც ხომ არის ალბათ რაღაც მნიშვნელობა ხომ აქვს, რა გინდა რომ დაიმახსოვრო და რა არ გინდა? თუ ამ შემთხვევაში კი, რა თქმა უნდა, რა გინდა და რა გჭირდება? ყველაზე მნიშვნელოვანი ეს არის, თუ გჭირდება რაღაცის დამახსოვრება, მხოლოდ იმ შემთხვევაში უნდა დაიმახსოვრო, ხოლო თუ არ გჭირდება, არ უნდა დაიმახსოვრო. ბავშვობა შეიძლება აისხლიტო რაღაცა, რაც არ მოგწოს ან არ გაინტერესებს. კი, ბუნებრივია, კი, რა თქმა უნდა, ეს კიდე საკუთრებაა. ესე კამათები უკაცრავთ მაგალითად, აი მე მქონია შემთხვევები განსაკუთრებით ჩვენს გადაცემაში ხშირად არის საბალდებლურ რაღაცა ფრაზები ვიცოდეთ ზეპირად. აი მე ძალიან დიდი დრო და ძალიან დიდი შრომა უნდა ჩავდო იმაში და მინდა გითხრათ რომ იმ დონემდეც დავდივა რომ ხანდახან ზედა ცნობილი ფორმულაა ბალიშის ქვეშა მოიდე ტექსტი რომ აი წარმო ხო დილით აი მართლა მაგ დონემდე დავდივა რაც კი ვიცი გამიგონია წამიკითხავს ინტერნეტში ვინმეს ოდეს მე უთქვას მაგრამ მაინც ძალიან რთულია თუ არსებობს ეფექტური მე ხო ეფექტური მეთოდები ანუ ზოგადად რომ გითხრათ როგორ მუშაობს ადამიანის მეხსიერება და რა სიმახსოვრეს უკეთ და რას ყველაზე ცუდად ესე ვთქვათ, არის ის რომ ადამიანი იმახსოვრებს ძალიან კარგად სურათებს და ვიზუალურ ინფორმაციას. ანუ დამახსოვრების პირველი ფაქტორი არის წარმოსახვა, ანუ ის რაც გვინდა რომ დავიმახსოვროთ, უნდა გადავაქციოთ სახალისო და საინტერესო გონებრივ სურათებად. იმიტომ რომ თქვენ შეგიძლიათ ნებისმიერ მაყურებელსაც ჩაატაროს ტესტი საკუთარ თავზე და სადოთ რომ აი ტექსტს შეხედოთ ერთი წამით და უცებ გააქროს ტექსტი, ხო? ამ ტექსტიდან შინა არც ვერ გამოვიტანთ და ვერაფერს ვერ წაიკითხავთ, ხო? თუმცა თუ სურათს შეხედავთ ერთი წამით, ამ სურათიდან ინფორმაციის 80-90%-ს აუცილებლად დაიმახსოვრებთ და გაიგებთ, ხო? ეს არის ნათელი მაგალითი იმისა, როგორ იმახსოვრებს ტვინი ბევრად სწრაფად და ეფექტურად სურათებს და ვიზუალურ ინფორმაციას ვიდრე სხვა დანარჩენს. ანუ მარტივად რომ ვთქვათ, აი ეს ტექსტები რაც ახლა თქვენ აქ გიწერიათ და რაც უნდა ილაპარაკოთ ესე ვთქვათ გადაცემის განმავლობაში, ტვინისთვის არის უინტერესო და მოსაბეზრებელი ინფორმაცია და ჩვენი მიზანია რომ ეს ინფორმაცია გადავაქციოთ საინტერესო და სახალისო ვიზუალურ გონებრივ სურათებად. მაგალითად რო გითხრათ, აი რიცხვების დამახსოვრების ყველაზე მარტივი ტექნიკა რო ავიღოთ მაგალითად არის რიცხვის სურათის ტექნიკა ეწოდება რა. ანუ თითოეული ციფრი 0-დან 9-ში ჩათვლით უნდა შევსამამოთ კონკრეტულ სურათს. ანუ მაგალითად 0-იანი რასთან ასოცირდება თქვენთვის, ხო? შეიძლება იყოს ეს რაღაცა წრე, ან ბურთი, ან კვერცხი, ხო, რას ფორმით გავს ნებისმიერ. 1-იანი შეიძლება იყოს რას ჯოხი, ფანქარი, კალამი და ასე შემდეგ, რადგან ფორმით გავს, ხო, ან ის არის. უკვე ჩვენ როცა შევსამამთ თითოეულ სურათს, თითოეულ ციფრს, ეს ციფრები ჩვენთვის არის უკვე კონკრეტული სურათები და ტვინისთვის სურათები არის საინტერესო და სახალისო, ხდებით? და როცა გვინდა რომ დავიმახსოვროთ მაგალითად რაღაც
ისტორიული თარიღი, უკვე ჩვენ ამ რიცხვებს ვიღებთ, ამ ციფრებს ვიღებთ, ვიცით რომ მაგალითად 1121 წელს მოხდა დიდგორის ბრძოლა და ვიცით რომ ერთიანი არის ფანქარი, გვაქვს ორი ერთიანი ან ორი ფანქარი, ორიანი პირობითად არის გედი ან გველი და ერთიანი ისევ ფანქარი, ხო? თან მიმდევრობით უკავშირებთ ამ სურათებს ერთმანეთს და ვაცოცხლებს წარმოსახვაში, ანუ წარმოსახვაში ხო გიოცნებიათ რაღაცაზე, არა, გონებაში რაღაცას რო წარმოვიდგინეთ და წარმოისახავთ, ზუსტად ანალოგიურად შეიძლება წარმოვიდგინოთ რა რაღაცა დიდგორას უყურებთ და უცებ ციდან ვარდება ორი დიდი ფანქარი, ამ ერთ-ერთ ფანქარს აჯდება გედი და უეცრად მესამე ფანქარი მოხდება ამ გერს და გადავარდება და ესე მიწევს, ხო? ანუ შემდეგ ამ სურათებს რო იხსენებ შენ წარმოსახვაში, იცი რომ ეს ორი ფანქარი არის ორი ერთიანი, გედი მოვიდა არის. ხო, აუცილებლად და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, მე მგონი დრო არო პროდიუსერებს ვთხოვოთ რომ ამის შემდეგ სცენარი უკვე ნახატებით გამოგვიგზავნონ. შეიძლება დაგვიხატეთ. არ გჭირდება ნახატა, შეგიძლიათ თქვენ თვითონ გადააქციოთ ეს სურათ. ასეთი კითხვა მაქვს, მაგალითად მეხსიერების ტიპები, ხო, არის, მე მგონი განსხვავდება. მე ძალიან ცოტა რამ ვიცი მეხსიერების მოწყობის შესახებ, მაგრამ როგორ წარმომიდგენია, სხვადასხვა ტიპის მოხდა ვიღაცას აი სწორად მე ვიზუალური მეხსიერება აქვს, ზოგს პირიქით, ყურით გაგონილი უკეთესად ამახსოვრდება. მე მაინტერესებს, აი თქვენი მეთოდი მაგალითად ყველა ტიპის მეხსიერებას ერგება? მე დაგეთანხმებით იმაში, რომ სხვადასხვა ტიპის მეხსიერება აქვს უპირატესად სხვადასხვა ადამიანს გამოხატული, მაგრამ ჩვენი სავარჯიშოების მეშვეობით შეიძლება ზუსტად იმის გამოვლენა, სად აქვს ადამიანს პრობლემა და შემდეგ უკვე ამ სავარჯიშოების დახმარებით, თუ კი მხედველობითი მეხსიერების პრობლემა, მხედველობითი მეხსიერების გაუმჯობესებაში, თუ კი აუდიო მეხსიერების პრობლემა აქვს, ასევე არის სავარჯიშოები ამ მიმართულებითაც. მაგრამ ზოგადად ეს სავარჯიშოები ძირითადად ყველა ტიპის ზოგადად მეხსიერების დონის ამაღლებას უწყობს ხელს. ჩვენ ვიცით ალბათ, რომ არსებობს მოკლევადიანი და გრძელვადიანი მეხსიერება და აი ზუსტად ჩვენი სავარჯიშოები მიმართულია იმაზე, რომ ინფორმაცია გადავიყვანოთ გრძელვადიან მეხსიერებაში და აი ეს მთელი მეთოდიკა ძირითადად დაფუძნებულია ისეთ მოვლენაზე, როგორიც არის ნეიროპლასტიურობა, ანუ ტვინის პლასტიურობა. როგორც აღმოჩნდა, თავის ტვინი არის ძალიან მოქნილი. ჩვენს ტვინში მუდმივად ხდება ახალი მოფუნქციონირე ნეირონების, ნეირონული კავშირების როგორც აღმოცენება, ასევე დაშლა. და აი თანამედროვე მაგნიტორეზონანსული კვლევებით შესაძლებელი გახდა იმ მექანიზმების აღმოჩენა, რომელიც ხელს უწყობს ტვინის ფუნქციონირების გაუმჯობესებას, ჯერ აი აქედან დავიწყოთ და ეს არის იმ ნეიროტრანსმიტერების გამოყოფის სტიმულირება, რომელიც ხელს უწყობს ნეირონების ერთმანეთთან შეკავშირებას. აღმოჩნდა, რომ თუ კი ჩვენ გავავითარებთ ისეთ კომპონენტებს, როგორიც არის მეხსიერება, აზროვნება და ყურადღება, ეს შეუწყობს თავისთავად ხელს გონების უკეთეს ფუნქციას. გონების უკეთესად ჩემ ასევე გამიგია, რომ დღეში აუცილებელია მინიმუმ ერთი გვერდი წაიკითხო იმისთვის, რომ კარგი მეხსიერება გქონდეს. არის ეს მართალი? აი ამის შესახებ მე არ მაქვს ინფორმაცია, მაგრამ მე რითი თქმა მინდა, რომ თუ კი ჩვენ გვინდა, რომ ინფორმაცია გადავიყვანოთ გრძელვადიან მეხსიერებაში, ამისთვის საჭიროა ვასწავლოთ ბავშვებს და მოზარდებსაც, რომ ასათვისებელი ინფორმაცია გადაიყვანონ რაღაც გარკვეულ სურათხატებად და შემდეგ ეს დაუკავშირონ უკვე მათთვის ნაცნობს. აი მე მაგალითად თქვენ მოიტანეთ გალაქტიონ ტაბიძის ლექსი ნეტავ მალე მიაღწევდე მიზანს და თუ შეიძლება რომ აგვიხსნათ, აი აქ სუ პატარა ძალიან სიმპატიური ნახატებია ფურცელზე განთავსებული და როგორ უნდა წავიკითხოთ ეს ლექსი? აი სწორედაც აქ არის ერთ-ერთი სავარჯიშო, რომლის მეშვეობითაც შესაძლებელია ლექსის ან ტექსტის ძალიან ადვილად, მარტივად და მოკლე დროში დიდი ხანგრძლივი დროით დამახსოვრება. აი რასაც თქვენ აქ ხედავთ, ეს არის პიქტოგრამები. თითოეულ ადამიანს აქვს შესაძლებლობა, რომ ნებისმიერი სიტყვა გამოხატოს მისთვის ინდივიდუალური პატარა ჩანახატის სახით. კიდევ არის აქ აბრავიატურები, ნუ სხვადასხვა ისეთი ხერხებია. საქართველოს მთა. აი ხა მოდით მე გეტყვით ლექს, რომელიც კოდირებულია
აი ამ პიქტოგრამებში და მე წინას არ გეტყვით იმას რომ ზუსტად 15 წუთი დამჭირდა ამ ლექსის დამახსოვრებაში. აი თქვენ თქვით რომ გიჭირთ ახალი ინფორმაციის დამახსოვრება და მე ამ თავსაზრისით მინდა დაგაინეთოთ ინფორმაციის დამახსოვრება. ესე ზეპირად. მაგრამ მაქვს უჩვეულო უკეთ რაღაც ესეც მაინტერესებს უჩვეულო მეხსიერება მაქვს ფურცელს თუ ვუყურებ თვალს რო დავხუჭავ შემიძლია აღვიდგინო მთელი ფურცელი და იქიდან ამოვიკითხო, მაგრამ თვალები უნდა მქონდეს დახუჭული. ანუ გამოცდის დაწერისას შემეძლოა ის ზუსტად გადამეწერა ის რაც მქონდა ფურცელზე დაწერილი, მაგრამ ზეპირმეტყველების მეშვეობით ამას ვეღარ შევები, იმიტომ რომ მეფარდება კონცენტრაცია. თუ თქვენ ეს პრობლემა გაქვთ არა, როდესაც გამოვლინდება ეს რა პრობლემა აქვს ადამიანს, ყოველთვის არის რაღაცა მექანიზმი, რითაც შეიძლება დაвихმაროთ ამ ადამიანს. თქვენთვის ალბათ პირველ რიგში ძალიან კარგი იქნება თუ კი დაიწყებთ იმას თქვენ თავზე მუშაობას და უშუალოდ წარმოისახავთ იმ ინფორმაციას, რომელსაც პიქტოგრამების მეშვეობით და შემდეგ უკვე შეგიძლიათ ყველაფერი ეს გადაიყვანოთ პიქტოგრამში. აი ესე შეიძლება რომ აი გალაქტიონის ლექსი როგორ ხერს ეს ნახატები სინამდვილეში. შენ შუბლს იხსნი და სიბნელეს ლეცა. საქართველოს მოღრუბლულო ზეცა, ნეტავ მალე აღმოფრწყინდეს ნათი, მალე სხივი მოგვეფინოს ნეტავ. წინ მიიწევ და ხმაურობს, გვიძავს საქართველოს სევდიანო მიწა, ნეტავ მალე დაამსხვრევდე ბორკილს, ნეტავ მალე მიაღწევდე მიზანს. გასაგებია, როდესაც ვთილობ დამახსოვრებას, ეს გაძლევს საშუალებას, რომ წარმოსახვით გაიხსენონ, ზე იქნება, წისვლა იქნება, რა იქნება. აი მე მოდით უფრო დეტალურად ამ მექანიზმს აკიხსნით. ესე იგი, ჩვენ ვისაუბრეთ აი ამ სქემას, ეს სქემა უფრო დაგვეხმარება ალბათ. მე მოგიყევით, რომ ესე იგი, მეხსიერების გაუმჯობესება, ეს არის ახალი ნეირონული კავშირების აღმოცენება. ახალი ნეირონული კავშირები აღმოცენდება ნეიროტრანსმიტერის გამოყოფის სტიმულირებად. და როდესაც ჩვენ ვართ ფოკუსირებული ტექსტზე, ჯერ ერთი ვცდილობთ, რომ პირველ რიგში წარმოვისახოთ ის ინფორმაცია, რომელიც იქ დაწერილია, რადგანაც მოცემულია დავალება, რომ ეს ინფორმაცია უნდა ჩავიწეროთ ჩანახატების სახით. შესაბამისად, ყურადღება მაქსიმალურად არის კონცენტრირებული. შემდეგ ჩვენ ვფიქრობთ იმაზე, აი თითოეული ეს ხომ აზროვნების პროცესია, როდესაც ვცდილობთ სიტყვის ნახატად გადაქცევას, ალბათ დამეთანხმებით, ხომ არ თალია? და შესაბამისად, აი როდესაც ყურადღება არის ფოკუსირებული, ყურადღება არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი მეხსიერების აღმოცენებაში. აი მე თუ შეიძლება დაუბრუნდები, თქვენ თქვით რომ აი მეხსიერება უჩივით, გვიჭირს დამახსოვრება და სინამდვილეში ეს არა მეხსიერების პრობლემაა ხშირ შემთხვევაში, არამედ ყურადღების ფოკუსირების პრობლემა და ის სავარჯიშოები, რომელიც ყურადღების ფოკუსირებას უწყობს ხელს, შესაბამისად მეხსიერების გაუმჯობესებას უწყობს ხელს. და ამავე დროს, როდესაც ჩვენ უკვე ასოცირებული გვაქვს ის ინფორმაცია ნახატებთან, ის ჩვენს წარმოსახვაში აღბეჭდილია. ჯერ ვიყურებით ქაღალ ფურცელზე და ვნახულობთ ამ პიქტოგრამებს და მათი მეშვეობით ვცდილობთ ინფორმაციის აღდგენა და შემდეგ ეს უკვე გონებაში გვებეჭდება და პირდაპირ წარმოგვესახება ეს ნახატები საუბრის დროს და აი ნახატის ნახატები გვეხმარება ზუსტად გახსენებაში. დამეთანხმებით ალბათ, რომ გახსენების პროცესიც არანაკლებ მნიშვნელოვანი კომპონენტია მეხსიერებისა, როგორც დამახსოვრება. იმიტომ რომ შეიძლება თუ არ ვიცით რაღაც და ვერ ვიხსენებთ, ფაქტიურად წვავობთ და უკვე შედეგია რომ გავიხსენოთ ის ინფორმაცია, როდესაც ჩვენ გვაქვს ამ ის. ხაბატონ თამარ, ასაკოვან ხალხშიც გაქვთ შედეგები? Ну, ვიცით რა, ხო, ნებისმიერ ასაკში ამართლებს ეს მეთოდი, როგორც მოზარდებში, ასევე ზრდასრულებში და ასევე ასაკოვან ხალხში. Ну, ხო, მე ძალიან ახალგაზრდაც არ ვარ, მაგრამ რომ მეგონა რომ უკვე დავკარგე ლექსების დამახსოვრების უნარი, ეს დამეხმარება. ქონი მეთოდები ძალიან საინტერესოა. ხო, სპეციალურად აღსანიშნავია, როგორც ასაკს ეხება საქმე. აღსანიშნავია, რომ მეხსიერების ჩემპიონატები ტარდება მსოფლიოში ძალიან აქტიურად და ჩვენ ჩავატარეთ დეკემბერში პირველი ჩემპიონატი საქართველოსში და ყავს უკვე ესე ვთქვათ ჩემპიონი, ხო, და საუკეთესო მეხსიერების მქონე ხალხი. და აღსანიშნავია, რომ 53 წლის კაცი არის ესეთი, რომელიც 8 გზის მსოფლიო ჩემპიონი არის მეხსიერებაში და ეს იმას ნიშნავს, რომ არანაირი
Barriere arsebs, ანუ ამ ტექნიკების სწავლას და გამოყენებას არ ჭირდება არანაირი ნიჭი და არ აქვს მნიშვნელობა რამდენი წლის ხარ. Რა მთავარია უბრალოდ ისწავლო ტექნიკა და გამოიყენო და ცოტა ივარჯიშო იმაში, რომ უბრალოდ გაითავისო, რადგან სწავლა ისევე როგორც სხვა ჩვევები არის ჩვეულებრივი ჩვევა და ჩვეულებრივი უნარი. Უნდა ისწავლო როგორ ისწავლო. Კი, ოღონდ ძალიან მარტივია ეს, ხვდებით, ანუ ამ ტექნიკებს ჩვენ პირველი ვეცდაზე შეგიძლიათ გამოიყენოთ და პირველი ვეცდაზე ნახოთ რამდენი ეფექტურია. კი, აუცილებლად. აი, რო აიღოთ 20 სიტყვა პირობითად და სცადოთ ერთი წაკითხვით 20 სიტყვის დამახსოვრება, 20-დან დიდი ალბათობით დაიმახსოვრებთ 810, ხო? თუმცა თუ გამოიყენებთ ტექნიკას და ამ ტექნიკის საშუალებით დაიმახსოვრებთ 20 სიტყვას, 1-2 წუთის განმავლობაში ძალიან მარტივად თანმიმდევრობით ისე დაიმახსოვრებთ ამ სიტყვებს, რომ არასდროს არ დაგავიწყდეთ. აი, ხა ეს ტექნიკა, რომელიც თქვენ მოყევით, ეს ალბათ უცხოენების შესწავლა ის დროს არის ძალიან ეფექტური. კი, ანუ ზოგადად ყველა ტექნიკა დაფუძნებულია ორ პრინციპზე. ერთი არის წარმოსახვა, რაზეც წერან ვისაუბრეთ და მეორე არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ გრძელვადიან პერსპექტივაში დაიმახსოვრო რაღაცები და ეს არის ინფორმაციის რელევანტურობა, ანუ კავშირი ახალ ინფორმაციის უკვე არსებულ ცოდნასთან და გამოცდილებასთან. ანუ ჩვენს ტვინში არის ესეთი ნაწილი, რომელსაც ჰქვია ჰიპოკამპუსი. და ამ ჰიპოკამპუსის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ფუნქცია არის გადაწყვიტო შეინახოს თუ არა ახალი მიღებული ინფორმაცია. და კრიტერიუმი, რის მიხედვითაც ეს ჩვენი ჰიპოკამპუსი წვეთს შეინახოს თუ არა, არის ინფორმაციის რელევანტურობა. ანუ თუ ახალი მიღებული ინფორმაცია კავშირშია უკვე არსებულ ცოდნასთან და გამოცდილებასთან, მაშინ უფრო დიდი ალბათობა, რომ გრძელვადიან მიხსერებაში გადავიდეს ახალი ინფორმაცია. აქვე თუ დააკვირდებით, ყველას ძალიან კარგად გვახსოვს ის ადგილები, სადაც ნაყოფი ვართ, ხო? თქვენი სახლი ყველას კარგად გახსოვს, ხო? თქვენი ოფისი ყველას კარგად გახსოვს და შეგიძლიათ რომ დახუჭოთ თვალები და თქვენს სახლში იმოგზაუროთ, ხო? ანუ ყველა დეტალი შეიძლება 10 წლის წინ სადღაც სასტუმროში დაისვენე ორი ღამით და ის სასტუმრო ოთახიც ძალიან კარგად გახსოვს, ხო? ანუ ერთი ეს იმის მნიშვნელობელია, რომ ზუსტად ჩვენი ჰიპოკამპუსი მუშაობს, აქ იმიტომ რომ ის ადგილები, სადაც ერთხელ ვიყავით და არანაირი ზედმეტი ძალისხმევა არ დაგვიხარჯავს იმისთვის, რომ დაგვიმახსოვრებინა და ავტომატურად ტვინმა თვითონ დაიმახსოვრა, იმიტომ დაიმახსოვრა, რომ ამ ადგილებთან ბევრი მოგონება და ემოციაა დაკავშირებული და ტვინმა ჩათვალა, რომ მნიშვნელოვანია ეს ადგილები. ასე რომ ჩვენ თუ ვიცით, რომ პირობითად გვახსოვს ჩვენი სახლი ძალიან კარგად და ტვინი გთხოვს ახალი ინფორმაციის უკვე არსებულ ცოდნასთან დაკავშირებას, ავდგეთ და დავაკავშიროთ ის ინფორმაცია, რის დამახსოვრებას გვინდა ჩვენს სახლთან. ანუ დაუშვათ, აი გვინდა რაღაც 5 სიტყვის დამახსოვრება, ხო? და ეს სიტყვებია ძაღლი, ჭიქა, ტელევიზორი, სათამაშო, მაგიდა, ხო? პირობითად. და ვართ ახლა წარმოვიდგინეთ ესეთი მარტივი სცენა, რომ თქვენი სახლის სასტუმრო ოთახში დგახართ და უეცრად ხედავთ ძაღლი როგორ მოარბენინებს ჭიქას, ხო? მიდის უცებ რაღაცა ტელევიზორთან და ასე შემდეგ. ანუ ესეთი სცენები უნდა გააცოცხლოთ, ხდები? ანუ თუ გინდა რომ ეს ხუთი სიტყვა დაიმახსოვრო, ეს ხუთი სიტყვა დაასრულო და კი, და წარმოიდგინო პირობითად ჩვენს სახლში, ან ჩვენს ოფისში, ან სკოლის შენობაში, ნებისმიერ მაგალითად კარადაში შევინახო მურაბა და დაიმახსოვრე. შეინახო, აი აქ მნიშვნელოვანი ის არის, რომ თუ გინდა რომ დაიმახსოვრო მურაბა, უბრალოდ კი არ უნდა შეინახო, ეს მურაბა უნდა გააცოცხლო. ანუ რაღაცნაირად მნიშვნელოვანია, რომ ეს სურათები იყოს ძალიან უაზრო, სასაცილო და არალოგიკური, იმიტომ რომ ის უბრალოდ ესეთი ინფორმაცია ამახსოვრდება ყველაზე კარგად. არალოგიკური. კი, არალოგიკური. არა ყოველდღიური. კი, არა ნამდვილად. ასე შევინახო უთო. ან უთო, ან უბრალოდ, ან უბრალოდ წარმოიდგინოთ, რომ ჭერიდან ძალიან ბევრი უთო ცივა და იყრება იატაკზე, ხო? ან უთო გააცოცხლეთ და რას გააკეთებ და უთო რომ გაგვეცოცხლებინა, ხო? ანუ ამ სურათების წარმოდგენის მერე რეალურად თქვენ შეგიძლიათ სცადოთ, თუ აი ეს სურათები რაღაცები წარმოიდგინოთ და ნახოთ, რომ ძალიან დიდი ხანი არ დაგავიწყდებათ და შეიძლება, რა ვიცი, თუ მოინდომოთ მთელი ცხოვრებას გახსოვდეთ ის სიტყვები. ჩვენ ტრენინგის მონაწილეები ამ სავარჯიშოებს რო აკეთებენ, მე იმაზე გვედავებიან ხოლმე, რომ ეხლა ის ის მასწავლე ეს სიტყვები რო დავიმახსოვრე, როგორ დავივიწყო და სწორედ ეგ მაინტერესებდა, უბრალოდ რა გვაქვს რამდენად წყვეტს ტვინი, რომელი უნდა დაიმახსოვროს, იმიტომ რომ ყველანაირი ინფორმაცია გრძელვადიანად ნამდვილად არ გვჭირდება და ალბათ გადა კი, რა თქმა უნდა, ეს თავად უნდა გადავწყვეტ, ჩვენ უნდა დავახარისხოთ, რაც გვჭირდება დავიმახსოვროთ ის და რაც არ გვჭირდება ის, რა თქმა უნდა, არ უნდა დავიმახსოვროს და ორ სიტყვას დავამატებდი თუ შეიძლება. აი, თქვენ წეღან ახსენეთ, რომ უნდა ვისწავლოთ სწავლა და ზუსტად ჩვენს მეთოდიკას დავარქვით სწავლება, სწავლების შესახებ და კიდევ ერთ კომპონენტს დავამატებდი, რომ ეს მეთოდიკა გარდა იმისა, რომ ეხსიერებას აუმჯობესებს, კიდევ შემოქმედებითობასაც, ის განვითარებასაც უწყობს ხელს, რაც დამეთანხმებით, რომ ძალიან მნიშვნელოვანია.
მნიშვნელოვანი ფაქტორია, რადგანაც ვიცით, რომ შემოქმედება მიმართულია ახლის ძიებისაკენ და ანუ შექმნისაკენ და შინაგანი სტიმულირების საფუძველზე ხორციელდება, ამავე დროს მის გამოწვევაში, შემოქმედებითობის გამოწვევაში დიდი მნიშვნელობა ენიჭება ემოციას და აი ეს ყველა კომპონენტები ალბათ დამეთანხმებით რომ დაცულია და შესაბამისად მთლიანად თავის ტვინი იწყებს შემოქმედებითად მუშაობას და პიროვნება ხდება შემოქმედებითი და ეს არა მარტო სწავლაში და ინფორმაციის დამახსოვრებაში ეხმარება, არამედ ცხოვრებისეული პრობლემები. ანუ ყველა ეტაპზე ყველა მიმართულებით მარტ მოგებული და უკუჩვენება კი ამ მეთოდიკას არ არის. ძალიან დიდი მადლობა იმედი მაქვს, ძალიან დიდი მადლობა იმედი მაქვს, რომ მაყურებელს იცის ახლა როგორ უნდა რახრიკები უნდა იხმაროს იმის და სად უნდა მივიდეს. უკეთ დაიმახსოვროს და რა თქმა უნდა მივიდეს. ჩვენ სამაში დავეხმარეთ. ხელოვნების აკადემიაში ჩვენი სტუმრები არიან გიორგი ცინარიძე, მეხსიერების აკადემიის დამფუძნებელი და ქალბატონი თამარ დემეტრაშვილი, მეხსიერების ტრენერი. ეხლა ჩვენ თქვენთან ექიმი ფსიქოლოგი, ძალიან სასიამოვნო.